ორი დღის განმავლობაში მოვიარეთ საგერის და ლენტეხის 10 სოფელი და შევძალეთ რომ 19 ოჯახთან მივსულიყავით. აქ მოსვლას ნოემბრის მერე ვცდილობთ და ნოემბრიდან გველოდებიან ეს ოჯახები. სამწუხაროდ იმის გამო რომ მანქანა არ ყავს ვერ ვახერხებდით ჩამოსვლას, რადგან ძალიან ნერვიულობდით. ჩვენი ოჯახები საკმაოდ მიუვალ ადგილებში ცხოვრობდნენ. ჩვენი მხარდამჭერის დახმარებით შევძალეთ რომ ყველასთან მივსულიყავით და თითქმის შეუსრულებელი მისია შევასრულოთ ამ ორი დღის განმავლობაში. ძალიან დასამახსოვრებელი თავგადასავალი გამოვიდა. ულამაზეს, თუმცა ესეთი გაუვალგზებში გავიარეთ. განსაკუთრებით უკან მიწიჯდა იმათი სიამონის ამ სერპანტინებზე ასვლით და ჩასვლით, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ გმირულად გაუძელეთ ყველაფერს. უკიდურესად მნიშვნელოვანია ასეთ რთულად მიუვალ ადგილებში, რომ იყოს ხელმისაწვდომი ხარისხიანი განათლება. და დღესაც ნახეთ და გუშინაც ბავშვები, ვინც განათლებაზე თვითონ დამოუკიდებლად ზრუნავენ. და ეს არიან ის ბავშვები, ვინც წელს აბიტურიენტი ხდება, ან გახდა უკვე, ან სტუდენტი გახდება მალე. და აი ამ გზაზე ესე დამოუკიდებლად საკუთარი ბრძოლით და ესე თითქმის მარტო უწევთ გამკლავება. ამიტომ ჩართე არის ის მეგობარი და უხილავი ძალა, რომელიც ამ ბავშვებს არაძლევს, რომ ისინი მარტო იყოს ამ ბრძოლაში. ეს ახალი თაობა, ეს ზუსტად ის generation z და ის generation alpha-ც, რომელიც აი ეს მათ გვერდით მოდის, ზუსტად ისინი იქნებიან, ვინც გაცილებით უფრო მეტად გააუმჯობესებს ამ ქვეყანასაც და ამ სამყაროსაც. პროექტში მონაწილეობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან მარტივია, გახდეთ დონორი, ერთი ლარითაც შეგიძლიათ ყოველ თვე დაეხმაროთ ამ თულად მიუღალ ადგილებში მცხოვრებ ახალგაზრდებს, რომ მათ ხარისხიან განათლებასთან მიუწვდეთ ხელი და შედეგი არის უდიდესი და შეუფასებელი. მადლობა ჩართეს და ყველა დონორს, ვინც ამ ბავშვებს დაეხმარა უბრალოდ. და მადლობა ბუნებას, რომ ჩვენ ესეთი მაგარი ამინდი მოგცა ეს ორი დღე და ამ ვიწრო და გაუვალ გზებში ესე სუბუქად და ხალისიანად ვიარეთ.